მოგესალმებით კოლეგებო, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს დღევანდელი სხდომა. განსახილველ საკითხებში დაემატა ნარკოტიკულ საშუალებების, ფსიქოტროპული ნივთიერების და ასე შემდეგ კანონში ცვლილება. მეორე მოსმენით დაჩქარებული, ფულის გათეთრებასთან დაკავშირებული კანონში ცვლილება მეორე მოსმენით ესე დაჩქარებული, საარჩევნო კოდექსში ცვლილება დაჩქარებული მეორე მოსმენით, საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურებასთან დაკავშირებით მეორე მოსმენით დაჩქარებული პროექტი, უმაღლეს განათლების შესახებ კანონში ცვლილება მეორე მოსმენით, ესეც დაჩქარებული წესით. ჩვენ განსახილველ საკითხში ასევე ჰქონდა ინტერპელაცია ეკონომიკის სამგადი განვითარების მინისტრის ლევან დავითაშვილის, რომელიც ეხებოდა ბახმაროს საკითხს. დეპუტატთა შვიდკაციანი ჯგუფის მიერ იყო ინტერპელაციის მიმართვა ეკონომიკის მინისტრის მიმართ, მოხსენებელი არმაზ ახვლედიანი, ვინაიდან მათ ბოიკოტი დაწერეს და როგორც ჩანს საკუთარ ინტერპელაციას ბოიკოტი გამოუცხადეს, ამიტომ ამ ეს ინტერპელაცია არ შედგება პარასკევს. ესეც აჩვენებს კიდევ ერთხელ რა დამოკიდებულება აქვთ მათ საპარლამენტო მუშაობასთან, მათ შორის მოსახლეობის ინტერესებთან, რომელსაც ისინი თითქოს და წარმოადგენენ. აქ ბრტყელი სიტყვები გვესმოდა ბატონი არმაზის მხრიდანაც ბახმაროს საკითხებთან დაკავშირებით. ეს აჩვენებს, როგორ აინტერესებთ მათ საერთოდ ეს საკითხების განხილვა შინაარსობრივი და ბატონო როგორ აინტერესებთ ამ საკითხების შინაარსობრივი განხილვა, ჩვეულებრივი პოლიტიკური პოზიორობა არის, რაც მათ აქვთ ხოლმე და ჩანს, რომ თავის, ასე ვთქვათ, ამ სცენარებს მიყვებიან. სხვა შეს ერთ რამეს მინდა კიდე ხაზი გაუსვა. ოპოზიციამ ვერ გაბედა ვერც ერთხელ ინტერპელაციის მიემართა პრემიერ-მინისტრი ირაკლი გორბახიძისთვის. და ესეც აჩვენებს კიდევაც, რისი უნარები აქვთ და რამდენად შემძლიარიან საერთოდ შინაარსობრივ დისკუსიებში შესვლაზე. მთელი საგაზაფხულო სესია გავიდა. ძალიან რომ ასე ვთქვათ, მოაქვთ ხოლმე თავი, რომ აქვთ შინაარსზე მსჯელობის პრეტენზიები. არც ერთხელ შეეძლოთ ინტერპელაციით მიემართათ პრემიერ-მინისტრისთვის და პარლამენტში გამართებოდა დებატები პრემიერ-მინისტრის მონაწილეობით, ვერც კი გაბედეს, რომ შესულიყვნენ დისკუსიაში და დებატებში პრემიერ-მინისტრი. ესეც აჩვენებს საერთო ჯამში, რომ ყველა ფრაზების უკან სინამდვილეში დგას რადიკალური დღისწესრიგის მქონე რამდენიმე ადამიანის ჯგუფი, რომელიც თავს პოლიტიკოს უწოდებს. საორგანიზაციო საკითხებსაც შეეხება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მომართვა ეროვნული ბანკის შესახებ კანონის ცვლილების ვადის გაგრძელება 60 დღით, გთხოვთ მხარი დაუჭიროთ, მადლობა. და პოლიტიკური ჯგუფის ევროოპტიმისტების მომართვა ხო არ დასწრება ბოიკოტი, ესეც ნუ ტრადიციულად არის, ხელფასებს მიიღებენ რა თქმა უნდა, მაგრამ არ წარმოადგენენ. და მესამე საკითხი დასამტკიცებლად ხაზინა დაცვის საბჭოს გადაწყვეტილება 455-462, გთხოვთ ამასაც ხარი დაუჭიროთ. ბოიკოტზე კიდე ერთხელ ხაზ გაუსვა, მე ამისთვის განმარტე. ბოიკოტი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით მოქმედებს და შეიძლება გამოცხადდეს საკითხის განხილვასთან დაკავშირებით, რომ არ ეთანხმება რაღაც საკითხს იმ დონეზე, ასე ვთქვათ, რომ არ სურს მის განხილვაში მონაწილეობა. საპარლამენტო საქმიანობისთვის, პლენარული სტომისთვის ბოიკოტის გამოცხადება ეს ოპოზიციის გარკვეული ტრადიციაა და ეხა საერთოდ ახამწეულას მიაღწიეს, რომ საკუთარ საკითხს, ინტერპელაციას გამოუცხადეს ბოიკოტი. ან მათ ვერმე დაყენებულ საკითხს, რომ მოსულიყო მინისტრი და მათ უნდა ესე იგი გაეტარებინათ კრიტიკის ქარცეცხლში, თავისივე დაყენებულ საკითხს გამოუცხადეს ბოიკოტი. ეს, მე მგონი, საერთოდ მსოფლიო საპარლამენტო ისტორიისთვის უნიკალური შემთხვევა არის. მაგრამ რა ვქნათ, აი ესეთ მდგომარეობაში არის დღესდღეობით ოპოზიცია. ამ ყველაფრისთვის, რა თქმა უნდა, 26 ოქტომბერს მიიღებენ სასტიკ პასუხს საქართველოს მოქალაქეებისგან. გთხოვთ ამს დავამტკიცოთ ჩვენ, მათ შორის დღესდღეობით, როგორც თქვი, ინტერპელაცია ხვალ აღარ შედგება, შესაბამისად ხვალ სტომაც არ იქნება. რაც შეეხება ხო დღეს ერთი ბიურო დაგჭირდება მესამე მოსმენისთვის, მალევე ჩვენ პრინციპში ალბათ 1 საათში შეიძლება უკვე დაგჭირდეს ბიუროს სტომა და ხვალ სტომა არ იქნება. მადლობა, სტომა დახურულია. კი, ორი კენჭი შეგვიქნება დღეს.